მოგესალმებით, ვიწყებთ განაცემას ძიმეკასთან. დღეს ჩვენი სტუმარია თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია. როგორ ახალი? კარგად, დიდი მადლობა მოწვევის. მადლობა, რომ მოხვედი. არ შეცვლილ ხარ, თქვენს, როგორც მახსოვ ხარ ისეთ. არჩენ არ შეცვლილ ხარ სხვათა შორის. წინა სტუმრის კითხვა მინდა, რომ დაგისვა მარინა კანის შენი მისია რა არისო, რატო მოევლინე ქვეყანას? ხოიცი, ესეთი, რა თქმა უნდა, ორი თარიღია კაც მნიშვნელოვანი. ერთი როდესაც დაიბადება, მეორე როდესაც მიხვდება რატო დაიბადაო. ხო და რაღაცნაირად მე მგონი უკვე ესეთ ასაკში ვედი, 51 წლის გავხდი საოცნებო ასაკში. უკვე რაღაც ეს სიცხადე მაქვს. ანუ მიხვდი უკვე? თავი საკეთებელი რა მაქვს, ეს მიხვდი რა თქმა უნდა. და რა არის? აი ეს რაც დავიწყე 5 წლის წინ დაახლოებით პოლიტიკაში შემოსვლით, ჩემს თანა გუნდელებთან ერთად, თანა მოაზრებთან ერთად, რაცა მინდა შევძლები ვიყვანო ბოლომდე საქმე. ბოლომდე ნიშნავს, რომ ისეთი რაღაც ახალი პოლიტიკური კულტურის დამკვიდრებაში მივიღოთ მონაწილეობა ყველამ, რომ რაღაცნაირად გავდევნოთ პოლიტიკიდან ეს სისასტიკეც, უნდობლობაც, ზიზღიც, რაც დომინირებდა ბოლო, რა ვიცი, 25 წლის პოლიტიკაში. და რაღაცნაირად ამას თვლი ჩემი და ჩემი მეგობრების, თანაგუნდელების მთავარ მისიად. და შენ სტალინი და სააკაშვილი ხართ ერთ დღეს დაბადებული. ეგეთია. რას ფიქრობ ამ ადამიანებზე? ვითი გეხართ ერთმანეთს? მე მგონი აბსოლუტურად არაფრით. ყოველ შემთხვევაში მე ესე ვხედავ ჩემ თავს. ეხა ბუნებრივია სტალინის მიმართ რა ედგვაროვანი დამოკიდებულებები არის თაობებს შორის. ჩვენს ქვეყანაში მეც რო ვიზრდებოდი ბავშვობაში მახსოვს, რომ ამას საქებარ ასე ვთქვათ შედარებად მოყავდათ ხოლმე დაბადების დღეზე. და ეს ბუნებრივია ჩემი თაობა, ჩვენი თაობა უკვე და შემდეგ უკვე ჩვენი შვილების თაობა რეალურად აფასებს მის მოღვაწეობას, რა ხდებოდა, რა როგორი სახელმწიფო ჩამოაყალიბა ამ ადამიანმა, რომელიც ისტორიული ფიგურაა, მაგრამ არაფერი საამაყო რო ქართველი ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში. სააკაშვილი ალბათ დრო გავა კიდე და ისტორია თავისას იტყვის, ჯერ კიდევ ახალია, ახლა წასული ასე ვთქვათ სახელმწიფო მოხელეა, მოღვაწეა და ჩემი დამოკიდებულება გამოხატე მაშინ, როდესაც მე მას დაუპირისპირდი პოლიტიკურად და დავინახე, რომ მას არასწორი გზით მიყავდა ქვეყანა უკვე 2007 წლის შემდეგ. თუმცა რა თქმა უნდა იმ 9 წლის განმავლობაში იყო ძალიან ბევრი კარგი რამ, რაც დაიწყო და სწორად მო გაგრძელდეს და ყოველ შემდეგმა ხელისუფლებამ რაღაცა უნდა დააშენოს იმ გაკეთებულს. რაც პრობლემურია, რაც ძალიან ასე თქვა საზოგადოებაში ძალიან დიდ დაღად დარჩება ეს ძალადობა, უნდა გამოვასწოროთ და გავეხედოთ წინ. წინ უნდა გავეხედოთ, ამიტომ მთელი საზოგადოება ჩვენც არ უნდა ვიყოთ ჩარჩენილი წარსულში. დღეს არის თუ არა ერთპიროვნული და არაფორმალური მართლობა საქართველოში? ცირა სამწუხაროდ რა თქმა უნდა არის და ეს ცოტა განსხვავებული ტიპის ერთპიროვნული მართლობა, რასაც ჩვენ ყველა დაუპირისპირდით, ვინც გავხდით კოალიციის ნაწილი და 2012 წელში დავამარცხეთ წინა ხელისუფლება პოლიტიკურად. ეს რა თქმა უნდა ის არ არის, რისთვისაც ჩვენ ვბრძოდეთ და მე და ჩემი თანაგუნდელები ამ პოლიტიკურ ბრძოლაში. და ამიტომაც რა თქმა უნდა იზრდებოდა ეს განსხვავებები ამ ორი წლის განმავლობაში და მთავარი არის სისტემური პრობლემა ჩვენ ქვეყანას აქვს, რომ გადაწყვეტილებას არ იღებს ლეგიტიმური ადამიანი და ადამიანთა ჯგუფი და ინსტიტუტი. ანუ ინსტიტუტზე არ არის დაფუძნებული გადაწყვეტილების მიღების სისტემა, სქემა. იქ იყო ძალიან შევიწროებული წრე წინა ხელისუფლების დროს, რაღაც 4 ადამიანი, 5 ადამიანი, მათ შორის სხვათა შორის თვითონ ივანიშვილიც 2007 წლამდე რამდენადაც მე ვიცი მოიაზრებოდა ამ გადაწყვეტილების მიმღებებში მაგაც, მაგრამ ნუ ზარსულია. ჩემი აზრით თავი ახლა დღეს არის ის, რომ საზოგადოებამაც კარგად დაინახა, რომ არაფორმალური მართლობა არ მარტო უბრალოდ ცუდია, არამედ ყოველდღურად ჩვენ ცხოვრებაში აისახება. აისახება ეკონომიკურ გადაწყვეტილებებში, რაც შემდეგ ლარის კურსზეც აისახა და უმუშევრობის კიდევ უფრო ზრდაში აისახა. აისახა და აისახება ჩვენს თავდაცუნარიანობის გამტკიცებაში, აისახა ზოგადად შენელებაში პროცესების რა, ეგრევე ინფრასტრუქტურული პროექტების თუ ნებისმიერი სხვა არ შეიძლება, რაც არ უნდა ჭკვიანი და კარგი იყოს ერთი ადამიანი, რომელიც ამ შემთხვევაში არ მგონია რომ ეგრეა, მაგრამ მაინც
რომ წვითავდეს საკითხს ერთპიროვნულად და ლეგიტიმურ ინსტიტუტს აბსოლუტურად არაფრის უფლება არ ქონდეს. ამიტომ პასუხისგებლობები სწორად უნდა გადანაწილდეს და მე მგონია შემდეგი არჩევნებიც და თუ იქნება ისეთი არჩევნები, სადაც ხალხი, საზოგადოება, ელექტორატი ვიღაცის ზიზღის გამო არ მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში და იქნება აი ამ ღირებულებებზე, პოლიტიკურ ხედვებზე დაფუძნებული. მე მგონია ეს მეხუთე ხელისუფლება უკვე ჩვენს ისტორიაში აქ რო მიაწერთ, მე მეახატავთ მეხუთე პიროვნებას, ის მასე ერთი არჩევნებით მოვა. და ის ანუ ოპოზიციაში წახვიდოდი, თუ ამჩნევდი, რომ რაღაცა ვერ იყო ისე, როგორც საჭიროა. რა თქმა უნდა, ეს ბოლო თვეები მწიფდებოდა, მაგრამ მე მაინც ამას უყურებდი ჯანსაღად იმ კუთხით, რომ ას და სხვადასხვაობა და უნდა დავარწმუნოთ ერთმანეთი, რომლის არგუმენტია უკეთესი. მაგრამ ბოლო პერიოდში აბსოლუტურად იგნორირება, აი როგორი მაგალითად დაახლოებით 10-მდე დამნიშნულოვანი წერილი მაქვს მიწერილი მთავრობის თავმჯდომარისთვის, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე. არც ერთზე პასუხი არ მომსულა. წარმოიდგინე, ეხა ეს არის ერთი მაგალითი უბრალოდ, ესეთი იყო ასობით. მაგრამ ნუ ჩვენ ვცდილობდით, ჩემი გუნდის წევრებიც, იგივე ევროატლანტიკური საკითხების სახელმწიფო მინისტრი და სხვებიც, ვინც ვართ იქ, ვიყავით უფრო სწორედ, რომ ჩვენზე აგვეღო ბევრი რამე, პასუხისგებლობის კიდე უფრო მეტი წილი, როდესაც ხედავ, რომ შენ ხელმძღვანელს არ უნდა პასუხისგებლობის აღება, მაგ შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალი, ანუ დაეხურო ხუთი წახვიდან, შენ უნდა აიღო. აი ამ ტაქტიკაზე ვიყავით გადასულ და შედეგი გამოიღო. გამოიღო იმ კუთხით, რომ თავის დროზე და სწორად მოხდა ასოცირების შეთანხმება, სკაფორმება, რაშიც ბუნებრივია, წინამორბედ ხელისუფლებასაც ძალიან დიდი წვლილი აქვს და აქ გუნდს, რომელიც ამ საქმეში იყო ჩართული და ნატო სამიტი აღმოჩნდა ბევრად უფრო მოულოდნელად, ასე ვთქვათ, დატვირთული შედეგით ჩვენთვის და ევროპელებისთვისაც მოულოდნელად. აი როგორ ფიქრობ, მაინც და მაინც შენ რატო დაგეტაკა ივანეშვილი? აი მე რა ვქნა მეს კონდა ჩარჩენილი? არა, ეს მარტივად არ მგონია ეს ყველაფერი. ეს პროცესში მოხდა რაღაც უთანხმოებები? ცა ძალიან ბევრ რამეზე კითხვაზე ჯერ პასუხი არ მაქვს ეს, რატო როგორ მოხდა, ამას ალბათ დრო უფრო გამოაჩენს. აბსოლუტურად ანტიპოდები ვარ თვითონ ღირებულებითად, ესეც არის სხვადასხვა თაობის ხალხიც ვარ, სხვადასხვა გარემოში გაზრდილი, სხვადასხვა ღირებულებებით გაზრდილი ალბათ აქნა გამომდინარე. ეს განსხვავებები იყო და გამწვავდა რაღაცა მისა გამწვავება და მე ვიცი ხა რამდენიმე პროცესი ჩემს ირგვლივ რაც იყო, რომაც ალბათ განაპირობა ეს გამწვავება და ამას პოლიტიკურ ჭრილში უფრო ხედავ, ვიდრე პიროვნულ ჭრილში. თუმცა არ დაგიმალავთ, იყო პიროვნული ასე ვთქვათ მომენტებიც, რომელიც ჩემთვის აბსურდული მიუღებელი იყო. აი იგი პირ ოჯახზე შეხება ან რაღაც ამ კუთხით მოწინააღმდეგის მიმართ, წინააღმდეგ ასე ვთქვათ შეურაცხყოფის მიყერება, ეს არის არასწორი და მე სწორედ თავიდან იმიტომ დავიწყე, რომ ერთ-ერთი მისია ჩვენი პოლიტიკური გუნდის ეგ მიმაჩნია, რომ ესეთი ასე ვთქვათ მეთოდებით, ილეთებით, ბინძური ილეთებით მუშაობა პოლიტიკაში გავიყვანოთ პოლიტიკის გარეთ. და შენი აზრით ბრუნდება საქართველო რუსულ ორბიტაზე დღეს? რა ამის ჩვენ თუ გახსოვ, თუ აკვირდებოდით, იმიტომ რომ სხვადასხვა ინტერპრეტაცია იყო იმ განცხადების, რომაც ასე ვთქვათ გამოიწვია შემდეგ ჯაჭური რეაქცია მთავრობიდან და კოალიციდან ჩვენი წასვლის, იყო რომ საფრთხე დავინახეთ. და საფრთხე დავინახეთ იმ კუთხით, რომ ეს პროკურატურის პოლიტიკური მითითებით თავგასულობა, ის ნაბიჯი რაც იმან გადადგა, ეს რა თქმა უნდა იმის ძალიან ულახავდა თავდაცვის სტრუქტურას, თავდაცვის მინისტრს, რომელიც იმ კონკრეტულ მომენტში იყო მოლაპარაკებაზე ჩასული ნატოელ კოლეგებთან. საქართველოსთვის უმნიშვნელოვანეს თავდაცვით საკითხებზე. ეს ერთი. მეორე, ასევე ბუნებრივია, როდესაც ხდება ესეთი, ასე ვთქვათ, ნაბიჯის გადადგმა და შენ ხედავ, რომ ეს პირდაპირ იყო კონკრეტულად გამიზნული, რომ კონკრეტული შეთანხმება არ შემდგარიღო, რასაც მე ვარ დარწმუნებული. ეს ბუნებრივია, მე ჩავთვალე, რომ საფრთხეს უქმნიდა ზოგადად ჩვენს სწორ განვითარებას, დემოკრატიულ განვითარებასაც და ევროპისკენ ჩვენს სწორ სვლასაც. საფრთხე დავინახდა, როდესაც ვთქვი, რომ ამის დისკუსიაა საჭირო, შევიკრიბოთ. მაშინ უკვე გადაწყვეტილება მიღებული ჰქონდა პრემიერ-მინისტრო დავეთხოვეთ. ამიტომ ბუნებრივია, ეს საფრთხე კიდევ უფრო აქტუალური ხდება იმ ვითარებაში, როდესაც ხედავთ, რომ რუსეთი ესე აგრესიულად აგრძელებს ომს უკრაინაში, არის დიდი დაპირისპირება რუსეთსა და დასავლეთ შორის და აქ საქართველოს ეხსნება დიდი შესაძლებლობების ფანჯარა,
პირდაპირ უნდა ვთქვა პოლიტიკური, როდესაც სუსტდება ეკონომიკურად რუსეთი, მთელი მსოფლიო დგას ერთად, რომ ეს არის აგრესორი, რაც სამწუხაროდ ვერ მოხერხდა 2008 წელს. ჩვენ გადამოუკიდებელ მიზეზის გამო მაშინ არ იყო ევროპა ამისთვის მზად. დღეს ჩვენ გვეგრძელება უნიკალური შანსი, რომ ამ გეოპოლიტიკურ კონტექსში ვიპოვოთ ჩვენი სწორი ადგილი და გავძვრეთ იმ გავლენის საფრთხიდან, რომელშიც რუსეთი ჩვენ ვხედავს. და ამ დროს გვჭირდება ყველაზე ძალიან შეკრული მთავრობა, პასუხისმგებლობის სავსე ლიდერი, მთავრობის თავმჯდომარე და ამ შემთხვევაში ყავს ყველაზე სუსტი პრემიერი, რომელიც პრაქტიკულად არაფერს არ წარმოადგენს და ეს ბუნებრივია, ჩვენი ქვეყნის მომავალზე გავლენას იქონიებს და ეს არის ძალიან სამწუხარო. აი პრეზიდენტ მარგველაშვილზე რას ფიქრობ? Ну, მგონი რომ მას ბევრად უფრო დიდი პოლიტიკური ალხო, კარგი პოლიტიკური ალღო აღმოაჩნდა, ის არ იყო პოლიტიკოსი და ჩვენ ძალიან სწორი, კარგი პოლიტიკური ურთიერთობა გვაქვს, როგორც პოლიტიკურ გუნდს ჩვენსას ქვეყნის უმაღლეს მთავარსარდალთან, პრეზიდენტთან და მე მგონია რომ სწორ პოზიციონირებას აკეთებს და სწორად აი დგას იქ, სადაც უნდა იყოს ქვეყნის და საზოგადოების შემკვრელი პოზიციით პირველი პირი. და რა თქმა უნდა მე მგონია რომ თავიდანვე შეცდომა იყო, როდესაც დაიჩეხა კონსტიტუცია და აბსოლუტურად გაუგებარი ინსტიტუციები მივიღეთ, ასე თქვა უფლებამოსილების გადანაწილები და ეს ძალიან მრავალჯერ გამხდარა საერთაშორისო თუ ქვეყნის შიგნით არენაზე, ასე თქვა ქილიკის და დაცინვის საგანი გამხდარვართ, იმიტომ რომ ვერ გაერკვია ვისი რა უფლება იყო პრეზიდენტის თუ პრემიერის სამწუხარო და ესე მოხდა და ეს არის ამას საფუძველს მოხედავ არასწორ კონსტიტუციურ ასე თქვა უფლებამოსილების გაწერაში. ჩვენი პარტია ყოველთვის ფიქრობს, რომ ფიქრობდა და დღესაც მაგაზე ვართ, რომ ჩვენი საფრთხეების, მომატებული საფრთხეების ქვეყანაში, როგორც საქართველოა, შეირდება საპრეზიდენტო რესპუბლიკა, რომელსაც ექნება ძალიან პრეზიდენტს დიდი საპარლამენტო ზედამხედველობა, დამოუკიდებელი სასამართლო ბუნებრივია და განვითარებული მედია, რომელიც ექნება მაკონტროლებელი. ასე რომ ჩვენ ვთვლით, რომ საბოლოო ჯამში მაინც მაქეთკენ გადაიხრება საქართველო მომავალში. რომელი ზღაპარი გიყვარდა ბავშვობაში? ზღაპრები რო გავიხსენო, აა ნუ ნაცარქექია ყველა ქართულს უყვარს, მაგრამ აი დევებზე მიყვარდა ზღაპრები და მულტფილმი ძალიან მომწონდა, აა ქართულ საზები და საზამთრო და თავისი მუსიკალური გაფორმებით და ისეთი ჩარჩენილი მაქვს სულ ასე თქვა. აი მაშინ რაზე ოცნებობდი აი მაგასაკში? პროფესიის კუთხით მინდოდა გამოსულიყავი ექიმი. და რაღაცნაირად რასაც რა თქმა უნდა მგონია რომ ყველაზე კეთილშობილი პროფესია. მაგრამ ალბათ იმის გამო რომ ომი მოხდა იმ ომში ვიყავი იქ დავკარგე ოჯახის წევრი, მამა ჩემი და ასე შემდეგ, მერე მივიღე გადაწყვეტილება, რომ ყოფილიყავი სამხედრო საქმეში და მაშინ კარგახანს ფიქრობდი, რომ ეს საკითხი უნდა გადაწყვეტილო მხოლოდ ჩვენი გაძლიერებით და შეარაღებული ძალების მეშვეობით. და ამან განაპირობა უფრო, რომ მე ავირჩიე სამხედრო საქმე. აი როგორ ფიქრობ, ხალხს კიდე აქვს ქართული ოცნების იმედი? რა ბუნებრივი არის რაღაც ელექტორატის ნაწილი, რომელსაც აქვს ჯერ კიდევ იმ წინასაარჩევნო კამპანიის დროს მიცემული დაპირებების შესრულების იმედი. მე ყოველ კვირა პრაქტიკულად ერთო რეგიონში მაინც ჩავდივარ. აი ხა ვიყავი ადიგენში, ახალციხეში, გუშინწინ. განწყობა არის ძალიან კრიტიკული. ძალიან კრიტიკული ეს არის და რაც მთავარია, არა მხოლოდ ქართული ოცნების მიმართ არის ინიჰილიზმი და აგრესია, მთლიანად ზოგადად პოლიტიკის მიმართ. და ეს ძალიან დიდ საფრთხეს ქმნის. და იმიტომ შეიძლება რომ შემდეგ არჩევნებზე სწორედ ამ განწყობის გამო ძალიან დიდი ნაწილი საზოგადოების არ მოვიდეს არჩევნებზე. და ეს მე მინდა თქვენი შესაძლებლობაც გამოვიყენო და თქვა რომ ეს ყოველთვის არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვა. მე ვეუბნები ყოველთვის რომ ბრძოლას ბოლომდე ყოველთვის აქვს აზრი და მე დარწმუნებული ვარ ეხა ლარის მდგომარეობის გამო ათასობით ადამიანი აღმოჩნდა კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაში და კიდევ უფრო სიღატაკეში. ეკონომიკური ასე ვთქვათ ტენდენცია გაჯანსაღების არ შეინიშნება და ესეც უიმედობას აჩენს. საყდენს ეძებს
საზოგადოების დიდი ნაწილი ხელისუფლებაში და ამ საკითხს ვერ ხედავს. ადგილობრივ ხელისუფლებაში კიდევ უფრო რთულად არის საქმე. ჩვენ გვინდოდა რეფორმა გაგვახორციელებინა თვითმმართველობის მეტი უფლება, პასუხისმგებლობა მიგვეცა ადგილობრივებისთვის, არჩეული მერები, არჩეული გამგებლები. აი ამ სკამს ვერ გადადგამს ერთი ოთახიდან მეორეში, ვერც ერთი გამგებელი მერი თუ კი არ შეათანხმა უშურობის ოფიცერთან. სერსას და ამას ღიად საუბრობს ყველა, ეს არ არის დამალული საქმე. ამიტომ ეს არის შესაძლებელი და რეალური თვითმმართველობა უნდა იყოს დემოკრატიის საყრდენი თვითმმართველობებია, ხო? ამიტომ ძალიან ბევრი რამ ხედავ, რომ აძლევს საფუძველს ადამიანს, რომ დღეს უიმედოდ იყოს. თუმცა მეორეს მხრივ ისიც უნდა დავინახოთ, რომ სულ ისტორიისთვის 20 წელი, 22 წელი არის ძალიან დიდი პერიოდი და ჩვენ მაინც პროგრესირებთ. უკეთ ვართ, ვიდრე ვეყავით 10 წლის წინ, 15 წლის წინ. და მე მგონია, რომ იმედი იყო, ოც უნდა მივცეთ ხალხს რა, იმიტომ რომ ეს რწმენა თუ დაიკარგა, მაშინ საერთოდ ყველაფერი აზრს კარგავს და პოლიტიკოსების ერთ-ერთი ასე ვთქვათ, მთავარი ამოცანაც ეს უნდა იყოს, რომ ეს რწმენა გააღვიოს და რეალისტურად ელაპარაკოს ამორჩეულს და რეალური დაპირება მისცეს. აი შენი მთავარი შეცდომა რა იყო, რაც დაგიშვია პოლიტიკური კარიერის განმავლობაში? ცეთ რა მეორე, მეორე ხა ტაქტიკურ ასე ვთქვათ შეცდომებზე ვსწავლობდით და მე პოლიტიკოსი არ ვეყავ, ეხლა რომ ვადარებ ჩვენი გუნდი, რომ ვადარებ ჩვენ თავს 5 წლის წინ ვინ ვიყავით და დღეს, რა თქმა უნდა ეს გამოცდილება ძალიან გავიზიარეთ, ძალიან დიდი გავიზიარეთ და აქედან გამომდინარე ვასწორებთ ასე ვთქვათ იმ დეფიციტს, რასაც ჩვენ თავში ვხედავთ. და შენი მიზანი რა არის? საბრუნო 2012 წელს ეს ძალიან ბევრი მისვამს ამ შეკითხვას. თუ აი რომ გაგეთვალ, რომ წარმოგედგინათ, რომ ესეთი რამ მოხდებოდა და გაიხლიჩებოდით, თუ სხვანაირად მოიქცეოდი 2012, არავითარ შემთხვევაში ის უნდა დასრულებულიყო. და შენი მიზანი რა არის? აი პოლიტიკ რას გინდა რომ მიაღწიო? ჩვენი მიზანი არის შემდეგ არჩევნებში მოიპოვოთ ისეთი უმრავლესობა, რომ გქონდეს დიდი გავლენა ჩვენს მთავრობის დაკომპლექტებაზე და ის სისტემური რეფორმები, რომელსაც ახლა ხედავთ რა პრობლემებიც არის, იმის გამოსწორება დავიწყოთ იმ 4 წელიწადში, რა ვადითაც ვიქნებით არჩეული. სხვათა შორის აქვე მინდა გითხრა, რომ ძალიან ჯანსაღი გაწყობაა მთლიანად გუნდში. პირველი, იმიტომ რომ ჩვენ აშკარად გვზნობთ და ძალიან ბევრ ახალ ასე ვთქვათ შემომატებას გეგმავთ ჩვენს გუნდში, განსაკუთრებულად ეკონომიკურ და სხვა მიმართულებებზე და ასევე რაღაცა თანხმობა გვაქვს, რომ ჩვენ მთლიანად კონცენტრირებული ვიქნებით იმ რეფორმების გეგმის განხორციელებაზე, რასაც დაიწყებთ პირველივე დღიდან და არ იქნება ეს დამოკიდებულება იმაზე, თუ 4 წლის შემდეგ არჩევნებში რა მოლოდინი გვექნება. ანუ დაიწყებთ და დავასრულებთ. ყველა ხელისუფალი იყოს შემდეგი არჩევნების მძევალი. იწყებდნენ კარგად, იგივე სააკაშვილმა ძალიან სწორი კარგი რეფორმები დაიწყო, არჩევნები როგორც კი მოახლოვდა, აუ გადაუხვია უკვე და ელექტორალურად პოპულარულ პოპულიზმზე გადავიდა. ისევეა ესეც და ეს თავრობაც. ჩვენ მაგის პირობას სწორედ ვაძლევთ და ვესაუბრებთ მოსახლეობას, რომ ესეც არ მოხდება. 4 წლის მერე რომს გადაგვირჩიონ, დაწყებულ საქმეს ბოლომდე მივიყვოთ. აი 2008 წელს რო ყოფილიყავი თავდაცვის მინისტრი, თუ გახსნიდი ცეცხლს? ცითრა სხვის ომში ყველა გენერალია უნდა თქვა, მე ძალიან რთული შეკითხვა, იმიტომ რომ მე რაღაცა ვიცი, რაღაცები ახლა შევისწავლე, იმიტომ რომ ჩვენ შევისწავლეთ სამხედრო ასპექტი იმ ვითარების, როდესაც ომი დაიწყო და აქედან გამომდინარე ვიცი რა გარკვეული ესე ვთქვათ ინფორმაცია მაქვს. შემიძლია ერთი რამე გითხრათ, რომ პრაქტიკულად უგულებელი ყოფილი იყო დაზვერვა, ანუ არ ხდებოდა ანალიზი მოწინააღმდეგის რეალური შესაძლებლობების, გადაჭარბებული მოლოდინი და წარმოდგენა ჰქონდა მთავარ სარდალსაც და ალბათ პოლიტიკურ ელიტას ჩვენს შესაძლებლობებზე ამ შემთხვევაში. მე ერთხელ თქვი და გავიმეორე, მე არ გავხსნიდი ცეცხლს ცხინვალზე აშკარად. მე ერთი რასაც ვიზამდი, საცეცხლე ასე ვთქვათ, ცეცხლის აიდანაც მოდიოდა, ბუნებრივია და ეს ხდებოდა მანამდე, იმაზე უნდა გეპასუხა ცეცხლით და დაიწყეს გახსნეს ცეცხლი ოსმა, ასე ვთქვათ, შერაღებული დაჯგუფების წარმომადგენლებმა და მე დავიწყებდი პირველ რიგში იქ, სადაც საფრთხე იყო ქართული მოსახლეობის ევაკუაციას და შევიყვანდი, რაც შეიძლება ჭარბად საერთაშორისო დამკვირვებლებს. ეუ თომაშინ ჯერ კიდევ აქ იყო. ანუ ამით შევეცდებოდი, ამერიდებინა თავიდან ომის დაწყება. მაგრამ ეს გარანტია არ იქნებოდა ბუნებრივი. აი ინსტინქტურად რაც ჩემი გამოცდილება და რითიც თქვა შემიძლია ეს არის. აჰა. ემხრობი თუ არა ეს შენ და შენი პარტია მარიხუანას
და პროსტიტუციის ლიბერალიზაციას. ცირა, მე ჩემ მოსაზრებას გეტყვი პირველ რიგში. მე ვარ კატეგორიული წინააღმდეგი ლეგალიზაციის. ძალიან ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის სამედიცინო კუთხითაც ვიცი ეს პრობლემა და ამ უახლოეს პერიოდში მე მგონი არ იქნება საქართველოს ნამდვილად ამისთვის მზად, მაგრამ რასაც ვემხრობი, ეს არის სრული დეკრიმინალიზაცია, სრული, არა მარტო მარიხუანის. ადამიანი მოქალაქე არ უნდა დააკავო იმის გამო, რომ მას საკუთარი მოხმარებისთვის ნებისმიერი ნარკოტიკი ჰქონდეს თან. ამას დაჭირდება სპეციალური სამართლებრივი, ასე ვთქვათ, ცვლილებები კანონმდებლობაში, მაგრამ ეს არის ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. მაგრამ ეს უნდა მოხდეს კომპლექსურად. გააკეთებ შენ ამას. აუცილებლად, მაგრამ ეს უნდა მოხდეს კომპლექსურად. ერთი ეს, ასე ვთქვათ, ნაბიჯი არ მოიტანს შედეგს. ამ პარალელურად უნდა შენ სერიოზულად იფიქრო პრევენციაზე. პარალელურად უნდა გახსნა სოციალური და ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის ცენტრები, არა მარტო თბილისში, რეგიონებში, იმიტომ რომ რავლად არის რეგიონებში ესეთ დაავადებული ადამიანები, ხო? და ეს დაავადყოფობა მიდრეკილება, რომელიც პრაქტიკულად უნდა მიეცეს საშუალება ყველას, რომ იმკურნალოს. აი ამაზე უნდა გადავიდეს მთლიანად აქცენტი, პრევენციაზე და ფსიქოსოციალურ რეაბილიტაციაზე და რა თქმა უნდა რეპრესიული მანქანა ყოველთვის იქნება აუცილებელი იმისთვის, რომ ებრძოლო გავრცელებას, ებრძოლო გაყიდვას და ამ კუთხით ამ ბრძოლაში შირდება ახალი ტექნოლოგიები და ახალი ინსტრუმენტები ჩვენს სამართალდამცავ სტრუქტურებს. აბსოლუტურად შეიცვალოს მიდგომა თუნდაც სამართალდაცვითი კუთხითაც. ეს სამი კომპონენტია, რაც ჩემთვის იქნება პრიორიტეტი, იმიტომ რომ ახლა ჩვენ თაობას გახსოვს, ახლა ჩვენი ჩემი ყოველ შემთხვევაში სკოლის მეგობრების დიდი ნაწილი აღარ არიან ცოცხალი, იმიტომ რომ შეიწირა ნარკოტიკი. ამიტომ ეს არის ჩემი აზრით ეროვნული მასშტაბის პრობლემა, რომელსაც მხოლოდ ესეთი მიდგომა თუ უშველეს. აი შენ თუ ქონია შეხება იმ მოწეული თუ გაქანა. კი, რა თქმა უნდა, ახლა მე სადღაც ალბათ ვიდრე ცოლს მოვიყვანე, სიმართლე გითხრა, ეს ალბათ იყო 17 წლის ასაკში და ძალიან მძიმეა ჩემი შვილები უკვე გადაცდნენ მაგას აქვს ამის აღიარება, მაგრამ იყო. მაგრამ სიმართლე გითხრა, кайფი ვერ დავიჭირე, როგორც თქვენ არ მომწონდა და მე უკვე ცოლი მოვიყვანე, ვალდებულებები ავიღე, პასუხისგებლობები უკვე ოჯახზე და რა თქმა უნდა. პირველი ქალი თუ გახსოვს, რომელიც მოგეწონა როგორც ქალი? კი, როგორ არა. ვი სკოლაში იყო ერთი ჩემი სკოლელი, ერთი წლით უმცროსი იყო. ხა არ დავასახელებ გვარზა სახელს, რა თქმა უნდა. მაშინ მეგონა რომ ძალიან მიყვარდა, ბავშვი ვიყავ მეც. ხო და ქალები ამბობენ ხშირად შენზე რომ სექსუალურია, ეთანხმები? აჰ, მაგარი შეკითხვა დასვი ხა. იცი რა, რა თქმა უნდა, ხა სერიოზულ პასუხს ვერ გაქცევ ამ შეკითხვაზე, მაგრამ თავისთავად მე ძალიან ადრე დაოჯახდი. და ამ პასუხისგებლობებმა რაც ავიღეთ მე განათიამ ერთმანეთის მიმართ და ოჯახის მიმართ, შეიძლება ითქვას შემში გარდამტეხი როლი თამაშა, რომ წავედი სწორი გზით, იმიტომ რომ მაშინ გახსოვს რაც ხდებოდა ქალაქში 90-იანი წლები, ჩემი აზრით იყო ყველაზე მძიმე და რთული ჩვენს უახლეს ისტორიაში და იქ დაბრუნება ერთმა დაგვიფაროს, ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ იქ არ შემოტრიალდეს, ეს როდ არ შემოტრიალდება, მაგრამ აი ეს ადრე დაწყებული ოჯახური ცხოვრების გამო მე ბევრ განსაცდელს გადავრჩი, მე მგონი და ამიტომ თან ჩემ ცხოვრებაში ყოველთვის ძლიერი ხალები იყვნენ, ახლა და ეჩემ ძალიან ძლიერი, ბებია ჩემი ძლიერი ადამიანი იყო და ნათიაც ასე რომ ძლიერი ხალების გარემოცვაში ზურგი გამაგრებული მაქვს. და შენ ვინ მიგაჩნია ყველაზე სექსუალურ ქალად ქართველი? ქართველი? არიან. და არის ძალიან მოკლე სია. მოკლე. თან შევიკავებ, მაგრამ ხა პოლიტიკოსი ვინ არის ეს? საზღვარგარეთ, რა ვიცი, ალბათ ანჯელინა ჯოლი. ქართველი პოლიტიკოსი სექსუალური ვინ არის? ცირა, მე აქედა რომ გავალ პოლიტიკაში უნდა დავრჩება, ხა ეს ნათქვამი წინ დავხდება, ასე რომ შეფასება, მე მგონი ბუკა გააკეთა წინა გადაცემაში. ამ შეკითხვაზე. აი ინტელექტი რა არის შენი აზრით? რისგან იქმნება? ინტელექტი არ არის, რა თქმა უნდა, მხოლოდ ის რომ ნაკითხი ხარ, ორი აზრი არ არის ამაში. ინტელექტი არის ალბათ რაღაც ნაწილი თან დაყოლილი, რაღაც კუთხით მე უკვე შეძენილი გარემოში. ეს არის ოჯახი, სამეგობრო, მე უკვე განათლება, მაგრამ ინტელექტი არის ჩემთვის პირველ რიგში
ის თუ ადამიანს რამდენად სწორად ესმის საკუთარი თავის დანიშნულებაც, ანუ საკუთარ კანში კომფორტულად გრძნობს თავს, ეს ერთი და მეორე ინტელექტი მას აძლევს საშუალებას სხვა ადამიანებთან სწორი კავშირის გაბმის. ეს არის ჩემთვის ინტელექტი. აი მილიარდი რომ მოგცენ, ეხლა და გითხრა რომ საქართველოში აღარ ჩამოხვიდე არასდროს წახვალ. არა. გამორიცხული ეს ფიქრიც არ შემიძლია, იმიტომ რომ საერთოდ არა მარტო მე ალბათ ეს ქართველებს გამორჩეული ეს აქტივება რომ ყოველთვის უნდათ რამდენი ხედაც არ უნდა იყოს წასული, გეგმავენ ჩამოსვლას ყოველ შემთხვევაში. რამდენი არ უნდა ზოგი მდიდარი თუ ატაკი ყველა პირებს უკან ჩამოსვლას. აჰა. პროვინციალიზმი რა არის შენი აზრით? პროვინციალიზმი არის აბსოლუტურად საპირისპირო ინტელექტის, ასე ვთქვათ. პროვინციალიზმი არის ის რაც სამწუხაროდ აბსოლუტურად არ ნიშნავს ეს ბუნებრივია პროვინციიდან ჩამოყოფნას. არის ის მიუღებლობა, ჩემი აზრით, პირველ რიგში პროგრესის სიახლის მიუღებლობა, არ და ვერ გაგება და ვერ დაнахვა იმის, რომ ქვეყანა თავისუფლად შეიძლება და უნდა იყოს პროგრესული და ამავდროულად თავისუფლად შეათვისოს საკუთარი ტრადიციები ამ პროგრესულობას. აი ამ დინების, ამ აღქმის წინააღმდეგ ვინც თვლის თავს და დგას და ამაყება, ეს არის პროვინციალი ჩემი აზრით. ეს სახელმწიფო უნდა აძლევდეს თუ არა ეკლესიას 25 მილიონ ლარს. ისეთ რა რაღაც ეტაპზე მე ვიკითხე, მე დამაინტერესა ამ საკითხი და ეს არის კომპენსაცია, რომელსაც 70 წლიანი რეპრესიის შემდეგ ქართული ეკლესია იღებს სახელმწიფოსგან. და საბოლოო ჯამში ბუნებრივია ეკლესია თვითონ ინახავდეს თავის თავს როგორც ყველგან. და ალბათ რაღაც ეტაპის შემდეგ ესეც დასრულდება. ეკლესია არ ამგონია ჩვენმა მართლმადებლურმა ეკლესიამ, როდესაც 85% თუ მეტი არა ვართ მართლმადებლები, შემოწირულობებით, მხარდაჭერით ვერ იარსებებს. ამიტომ მე მგონია რომ ეს არის დროებითი, ესე წარმოამდგენია ეს არის დროებითი ზომა. სწორად იხარჯება ეს ფული? წარმოადგენ არა მაქვს. შენ თუ გწამს ღმერთის? მე იმედი მაქვს სწორა. გწამს ღმერთის? კი. და როგორია აუცილებელია? როგორია შენი ღმერთი? ღმერთი არის ჩემთვის, ვისაც ვიზეც ყოველთვის გარკვეულად მორალურ მეტს და ვასწორებ, ასე თქვა ჩემს თავს. და ყოველთვის ვფიქრობ იმაზე, თუ შინაგანად რამდენად სწორი დამოკიდებულება მაქვს გარე სამყაროს მიმართ, ადამიანების მიმართ და ყოველთვის მახსოვს. ომში თუ გიგძნია რომ ღმერთი არსებობს. იცი რა, მე ყოველთვის ვიზახი რომ განსაკუთრებით სამხედროებისთვის და ომში ვინც მიდის მათთვის რწმენის გარეშე სამშობლოს დაცვა წარმოუდგენელია, ვერ დაიცა, ვერ წახვალ ომში, ვერ გაწირავ თავს, თუმცა იქ ძალიან ბევრი რამ ხდება ისეთი, რაც გაფიქრებინებს, რომ სად არის ღმერთი. მე მაგალითად ღირებულებებს თავდაყირა დგება. მე ეს განცდა მქონდა ომში, როცა აღმოჩნდი მოხალისედ. მაგრამ ჩემი აზრით ადამიანს არა რო არ ყოფილიყო, უნდა გამოგეგონაო, რა თქმა უნდა, ხო? ამიტომ ადამიანს ჭირდება რწმენა, ჭირდება საყდენი და ჩემი აზრით ქრისტიანული რწმენა არის ის კაცთმოყვარეობის ყველაზე მაღალი გამოვლენა, რომელსაც სამწუხაროდ ძალიან ბევრი ახლა ამახინჯებს და სხვანაირად წარმოაჩენს. მე მწამს ღმერთის. პოლიტიკოსების უმრავლესობა ჯოჯოხეთში მოხვდება თუ 64-ში? ქართველების. ეს ჩემზე არ არის, რა თქმა უნდა, ჩემ შეფასებაზე დამოკიდებული, თუმცა მინდა გითხრა, რომ დიდი ნაწილი პოლიტიკოსთა, ვინც 20 წლის განმავლობაში იყო ამ საქმეში, გარკვეულწილად საკუთარ უსინდისობას ამართლებდნენ იმითი, რომ აი პოლიტიკაში ვარ და რა ვქნა, ხო ის პოლიტიკა ბინძური საქმეა. ძალიან ბევრი მინახავს ესეთი და შეკითხვას, გაკვირვებას, მოთხოვნას ესე პასუხობდა. რა ვქნა ძმაო პოლიტიკაში ვარ და ეს ესე. ანუ ბინძურია პოლიტიკა. სუბუქი ყოფაქცევის ქალებებით იქცეოდნენ, მაგრამ მე მგონია, რომ იმდენად ბინძურია პოლიტიკა, რამდენადაც ხთის ამ საქმეს ბინძურად პოლიტიკოსები და სწორედ ჩვენ გადაცემაც მაგითი დავიწყე, რომ მე დარწმუნებული ვარ, ხედავ და არიან პოლიტიკაში ისეთი ადამიანები,
ვისაც უნდათ, რომ პოლიტიკა აქციონ სწორ საქმისთვის, საქმისკენ მიდრეკილს, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ სივრცედ. Და აი ეს სიბინძურე გავდევნოთ ნელ-ნელა პოლიტიკიდან და ჩემი პოლიტიკური გუნდი სწორედ მაგითო არის პოლიტიკაში, მე ვიტყოდი. აი ნაციონალური მოძრაობიდან ვის გადაიყვანდი შენ პარტიაში? არავის. იმიტომ რომ მე მინდა რომ ოპოზიცია დღეს და საომავლოდ ასე ვთქვათ პოლიტიკური ბრძოლის ველი იყოს შევსებული პოლიტიკურად გამართული გამოცდილი ადამიანებით. და მე მინდა გითხრა რომ ნაციონალურ მოძრაობაში სხვა პოლიტიკურ ძალებში მაგრამ ახლა მაგაზე მკითხე ძალიან ბევრი ადამიანი არის ვინც ღირებულია, იმიტომ რომ მას ჰქონდა სწორი ხედვა, მან იმუშავა სახელმწიფო სამსახურში, წარუმატებლობაც ნახა პოლიტიკაში, არჩევნების გზით მოხდა მათი გადაყენება, გაშვება პოლიტიკიდან, ეხო ანუ არის ადამიანები, ვისაც მართლაც ეს უნიკალური გამოცდილება აქვს და ჩვენ ფუფუნება არ გვაქვს რომ ესე ასე ვთქვათ უგულებელყოთ ესეთი გამოცდილება. თუმცა ჩემს პარტიას და ნაციონალურ მოძრაობას ძალიან ბევრი რამ განგვასხვავებს, ჩვენ ოპონენტები ვიყავით აქ და გამომდინარე ხა ესეთ გაერთიანებას ლაპარაკი არც კი არსებობს, მაგრამ მე ჩვენ გვინდა რომ ხედავდეთ პროდასალურ ოპოზიციურ ძალებს და საომავლოდ ბუნებრივია მე ვთვლი რომ ყველა რესურსი პოლიტიკური უნდა გამოიყენოს სახელმწიფომ საკუთარ წარმატებას. რა შემთხვევა შეიძლება რომ თქვენ და ნაციონალური მოძრაობა დადგეთ ერთ პოზიციაზე? ერთ პოზიციაზე მაგალითად ახლა საყდრისის საკითხზე ჩვენ ინიციატივას დაუჭირეს მხარი, შემდეგ კვოტაც ასე თქვა გამოყვეს მათ მეტი ეკუთნოდათ ამ კომისიაში და ასე შემდეგ. ანუ ესეთ კონკრეტულ საკითხებზე თანამშრომლობა არის მათთანაც, სხვა პოლიტიკურ ძალებთანაც, მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკურ ალიანსში ყოფნას ამ საკითხი არ დგას. ეს საკითხი არ დგას. პირველი ვინ გახსენდება სიტყვაზე მლიქნელი? მახსენდება ერთი ადამიანი, მე ერთ ისტორიას მოუყვები, გვარს არ დავასახელებ. ესე იგი შევარნაძის ბოლო დღეა და მე მაშინ ვიყავი მინისტრის მოადგილე უშროების და მევალებოდა რომ რამე მოსლო, ანუ შევარნაძეზე საფრთხე, იმიტომ კონტერორისტულ ცენტრს კურირებდი და საფრთხე თუ დაუდგებოდა ფიზიკური შევარნაძეს, ჩვენ ბიჭებს უნდა ეს ევაკუაცია გაეკეთებინათ, ჩავნაბადას მოკლედ რა და ამიტომ იქ მივედი რომ ამ შემთხვევაში თუ ესე დადგებოდა ევაკუაცია გაგვეხორციელებინა, ბუნებრივი არ დაჭირდა ამ საქმეს ეს ჩაიარა ისე გადადგა ბატონ ედუარდი მაშინ თანამდებობიდან. ნახევარი საათით ადრე რაღაც თათბირი იყო, რასაც უბრალოდ შევესწარი. ერთი პიროვნება ეუნებოდა რომ დასაჭერია ჟვანია, სააგაშვილი, ვიღაცა კიდე ჩამოთვალა, ეს ხალხი უნდა ავიყვანოთ ეხლავე და ამით გავანეიტრალებთ ამას, იმას, ასე შემდეგ. გადის ნახევარი საათი, გადაყენ გამოვიდა, გამოაცხადა რომ გადავდექი. და ოთახში არის ცხონებული ჟვანია და მე შევედი, ვიცნობდი და ყველაზე ცრემლი მოდიოდა ამ საუბრის მერე ატყობა შევარნაძესთან და მოკითხე რა მოხდა, რომ ნუ გადადგაო რა, გადაწყვეტილება მიიღო გადადგომაზეო და ეხა ორნი ვართ ოთახში და მესამე შემოვიდა, შემოიხედა იმ კაცმა, ვინც იქ იძახდა რომ უნდა დავიჭიროთ და დავხრიტოთ და ასე შემდეგ და რა მოხდაო, იმანაც იკითხა და ამონუთხა რომ გადადგაო, მიიღო გადაწყვეტილება და უცებ გამოეკანა, გადაეხვია ჟვანიას და გილოცავა ოთხრა. მოდი რაღაცნაირად სულ ეს ეპიზოდი მახსენდება პოლიტიკაში. აი ხა ეს კაცი. აღარ გავარცხობ, იმიტომ რომ არ მინდა რომ გამოიცნოთ. არა. აი მათ შემდეგ ვისი პორტრეტი გინდა რომ იყოს? ოო. კაი შეკითხვა დასე. არ ვიცი, ცი. ამის აქამდე უნდა მივიდეთ ჯერ. და მე ვიცი იქ რო პორტრეტი გაიჩითოს, მანამდე რა არის აკეთებელი და იმას ვაკეთებ ზუსტად რომ შენი რო იყოს გინდა? უნებრივია პოლიტიკაში რა ხარ, რომ ვარიანტს არ გამოურიცხავთ. არც მე არ ჩემი პარტია. თუმცა უფრო მნიშვნელოვანია იქ მისასვლელად რა არის გასაკეთებელი და სწორედ ამაზე ვართ ახლა თავისუფალ დემოკრატებს გადართული. კაი, შემდეგ სტუმარს დაუტოვე რამე შეკითხვა. შენი შეკითხვის ასე ვთქვათ ლოგიკას გავაგრძელებ და კითხეთ შემდეგ არჩევნებში ვის მისცემს ხმას. დიდი მადლობა რომ მოხვედი. დიდი მადლობა. გისურვებ. კარგად.